საქართველოს კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტრომ მმართველობის სფეროში მოქმედ თეატრებს უახლესი ბრენდირებული მიკროავტობუსები გადასცა. საჩუქარი, თბილისის ორმა და რეგიონების რვა თეატრმა მიიღო. ღონისძიებას მინისტრი წულუკიანი ესწრებოდა, რომელმაც თავად გადასცა თეატრების სამხატვრო ხელმძღვანელებს აღნიშნული საჩუქარი. 2022 წლის 25 აპრილს საათიერთეული მიკროავტობუსის შესყიდვაზე კულტურის სამინისტროს მიერ გამოცხადებულ ტენდერში გაიმარჯვა კომპანია შეფესე სენა მოტორსმა. მიკროავტობუსების ჯამურმა თანხამ კი შეადგინა 1,061,480 ლარი. გამოყოფილია დამატებით კიდევ მილიონი ლარი, რომ 2023 წლისთვის კიდევ 10 თეატრს გადაეცეს ტრანსპორტი, რათა მსახიობებმა შეძლონ სხვადასხვა კუთხეში მოგზაურობა და თეატრი ხელმისაწვდომი გახდეს ყველასთვის. სამინისტროს უწევდა დიდი ხარჯის გაწევა იმისათვის, რომ გასტროლების, ტრანსპორტირების ხარჯი თეატრებისთვის დაეფინანსებინა და რაც მთავარია, დღეს ამ ავტომანქანების გადაცემით ჩვენი თეატრებისთვის ვამთავრებთ ქართულ თეატრებში საბჭოთა ხანას, რომელსაც სიმბოლურად შევარქვით ყუბანი და ეს ყუბანი ერთ-ერთი, რომელიც დღეს ერთ-ერთ თეატრს ეკუთვნის და სხვა თეატრებსაც აქვთ ბალანზე, ეს საბჭოთა ავტობუსი, რომლითაც თავის დროზე ქართული თეატრის დასები გადაადგილდებოდნენ. აი ეს ეპოქა, საბჭოთა ეპოქა ქართულ თეატრში ამხრივაც დღეს სრულდება. 55 წელიწადია მესხეთის თეატრში ვარ. მთელი ცხოვრება ყველა მინისტრის, ვინც კი გამოგვიცვლია, ვინც კი ყოფილა ქალბატონ თეატრ წულუკიანამდე, ყველას პირველი თხოვნა ჩემი ეს იყო, რომ როგორღაც ტრანსპორტი შეგვიძინეთ, რომ ჩვენ არა ვართ მხოლოდ მესხეთის ერთის ახალციხის თეატრი, ეს არის რეგიონის თეატრი და მხოლოდ და მხოლოდ ქალბატონმა თეა შეგვისრულა ეს ოცნება. ნამდვილად ჩვენთვის მოულოდნელი იყო ასეთი საჩქარი და ღმერთმა ქართული თეატრი გაფურჩქნოს, გაალამაზოს და უფრო ბედნიერი ამყოფოს. უღრმესი მადლობა ყველაფრისთვის.